ზოგიერთები ამას ყველაფერს პოლიტიკურ წრილში ხილავენ და არ შეიძლება ეს ყველაფერი დაუკავშიროთ პოლიტიკას. ეს არის ბორჯომლების პრობლემა, ჩვენი ხალხის პრობლემა და მუნიციპალიტეტის გამგეობა იმით არსებობს, რომ ხალხის პრობლემებზე იმუშაოს და არავითარ პოლიტიკური განცხადებები აკეთონ ზოგიერთები. ეს განცხადება დღეს ბორჯომის მუნიციპალიტეტის არქიტექტურისა და მშენებლობაზე ზედამხედველობის განყოფილების უფროსმა გააკეთა და ტელეკომპანია ბორჯომის ეთერში გასულ სიუჟეტზე მიგვანიშნა. დაზიანებული ხიდის შესახებ რეპორტაჟი საინფორმაციო პროგრამა დღის ქრონიკაში ეთერში 20 სექტემბერს გავიდა, სადაც ადგილობრივები და ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატი ბორჯომში არსებულ საფრთხეებზე საუბრობდნენ. ქიტიაშვილი ამბობს, რომ ხიდის საპროექტო სამუშაოები დასრულებულია და რეაბილიტაციაც მალე დაიწყება. აგნიშული ხიდი ჩვენ დიდი ხანია მუშაობთ საკმაოდ. ეს ხიდი ერთი დღის და ორი დღის პრობლემა არ არის, თითქმის რამოდენიმე თვის წინ დაწყებული გვაქვს მუშაობა. დღეს მდგომარეობით ხიდზე უკვე შემუშავებულია პროექტი. ხიდის სიგრძე დაახლოებით არის 70 გრძივი მეტრი, სიგანე სადღაც 14 ნახევარი. ჩვენ გარდა იმისა, რომ ფეხით სავალი და საავტომობილო სავალი ნაწილის შეცვლასთან იყო, თვითონ ხიდით შევისწავლეთ, იმიტომ რომ ხიდს ამდენი წელიწადი არ ჩატარებია არანაირი ექსპერტიზა, არანაირი შემოწმება. ხიდის რეაბილიტაციისათვის ბორჯომის გამგეობა 70,000 ლარის გამოყოფას სარეზერვო ფონდიდან გეგმავს. ამასაც საკმაოდ დიდი პროცედურები დაჭირდა, იცით რამხელა პროცედურები ჭირდება, რომ როდის უნდა მიიღო, როგორ უნდა მიიღო ნებართვა გადაუდებელს და ამავდროულად და ამავდროულად. იცვლება საავტომობილო ფეხით სავალი, სამწუხაროდ გვინდოდა და შეგვეცვალა ხის კონსტრუქციის მასალა, სხვა ალტერნატიული მასალები და ვერ მოახერხეთ ეს. ისე მოხდება იქ კოჭები, რომელიც იქნება გაჟგენთილი სპეციალური ხსნარით, რომ უცბად არ მოხდეს მისილპობა. ხო, შეიცვლება ეს ფეხით სავალი, შეიცვლება საავტომობილო სავალი, შეიღება ბახიდი და შეიცვლება გვერდზე დამცავი ბადეები. გამგეობაში ირწმუნებიან, რომ ერთ თვეში სანატორიუმ ბორჯომში მცხოვრებ დევნილებს ხიდზე გადაადგილების პრობლემა აღარ შეექმნებათ. ტელეკომპანია ბორჯომა ავარიული ხიდის შესახებ რეპორტაჟები სხვადასხვა დროს არაერთხელ მოამზადა.